როგორც კი ქალაქ მცხეთას გაცდებით, მთისა და ბუნების მოყვარულთათვის ულამაზესი ხედი იშლება. კლდოვანი ქვაბულებისა და ბუნების წიაღში საოცარი სიმშვიდე იგრძნობა. სარკინეთის ქედის სამხრეთ კალთაზე მდებარეობს ფეოდალური ხანის საქართველოს ერთ-ერთი თვალსაჩინო რელიგიურ-კულტურული ცენტრი. ეს შიომღვიმის სამონასტრო კომპლექსია, რომლის ერთ-ერთი უპირატესი მახასიათებელი ირგვლივ არსებული შეუდარებელი ბუნებაა. აქ მონასტერი ერთ-ერთი ასურელი მამის შიოს მიერ მეექვსე საუკუნის შუა ხანებში დაარსდა. შიომღვიმელი 20 წლის ასაკში დაუმოწაფდა იოანეს ზედაზნელს, გამოხვა ქართლში და 543-547 წლებში მასთან ერთად ცხოვრობდა ზედაზენზე. 547 წელს შიო სარკინეთის მთაზე გაემგზავრა და იქ ეწეოდა ასკეტურ ცხოვრებას. ზედაზნიდან წამოსული მამა შიო მცხეთის დასავლეთით მდებარე სარკინეთის კლდე ამ მღვიმეში დასახლდა. ეს იყო პირველი ადგილი, სადაც მამა შიომ განაგრძო მარტო მოღვაწეობა და ეს იყო ადგილი, სადაც მას გამოეცხადა ღვთისმშობელი იოანე ნათლისმცემელთან ერთად. სამოცდიანი მარხვის შემდეგ ფირს შიოს გამოეცხადა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი იოანე ნათლისმცემელთან ერთად და აღუთქვა, რომ გაიზრდებოდა მონასტერი. პირველი, ვინც დაემოწაფა შიომღვიმელს, ეს იყო ღირსი ევაგრე ციხედიდის მთავარი, რომელიც სასწაულებრივად მოვიდა შიომღვიმელთან, მტრედი, რომელიც უზიდავდა ღირს მამას საუკებს ყოველდღიურად ღვთისმშობლის ლოცვა კურთხევით, შენიშნა ღირსმა ევაგრემ ნადირობის დროს და მოვიდა და დაემოწაფა ღირს მამას. შიომღვიმელის ირგვლივ ჩამოკრებილი ძმების რაოდენობა იზრდებოდა. როდესაც ღირსმა მამამ შეამჩნია, რომ საჭირო იყო მონასტრისათვის ტაძრის აშენება, თხოვა მეფე ფარსმანს, რომელიც სტუმრად იყო მოსული ევაგრესთან, რომ აეშენებინა ძმობისათვის ტაძარი. ღირსმა მამამ ააგო სამი ტაძარი, ერთ-ერთი ტაძარი დღესაც შემორჩენილი არის, ეს არის იოანე ნათლისმცემლის სახელობის ტაძარი. დანარჩენი ორი ტაძარი ღვთისმშობლის სახელობის და ყოვლადწმინდა სამების ტაძრები დაკარგული არის. სავარაუდოდ დავით აღმაშენებლის დროს აშენებული ღვთისმშობლის ტაძარი დაშენებული უნდა იყოს იმ მეექვსე საუკუნის პერიოდის დროინდელ ტაძრის საძირკველზე. სასაფლაო ეკლესია წარმოადგენს ერთგვარ მღვიმეჭას, რომელშიც შიომ თავისი სიცოცხლის უკანასკნელი წლები გაატარა და ანდერძის თანახმად იქვე დაკრძალეს. მე-11 საუკუნის ბოლოს წმინდა შიოს მღვიმეს მონასტრის მაშინდელი წინამძღვრის მიქაელის ინიციატივით გრძელი უაფსიდო ეგვტერი დააშენეს. მღვიმე ზედამხარეს ჭასავით ვიწროვდება და იხსნება ეგვტერის დასავლეთ ნაწილში გაკეთებული ხვრელით. საუკუნების განმავლობაში ღირსი მამის ცვლები სასწაულებრივად აღმოიწეოდა ყველიერის ხუთშაბათს, მისი ხსენების დღეს. უკვე შემდგომ, როდესაც მოხდა მისი ცვლების გატანა საქართველოდან, ამ სასწაულის აღსრულება შეწყდა. სასწაულებრივად იქნა დაბრუნებული შაჰაბასის დროს გატანილი შიომღვიმელის ნაწილები უკან მონასტერში. ერთ-ერთ მოლას ეცხადება შიომღვიმელი და ეუბნება, რომ სპარსეთში გავრცელებული ჭირის მიზეზი ეს არის შიომღვიმელის ნაწილების ჩატანა მათ ქვეყანაში. ამის შემდეგ ისინი ძვირფას ლუსკუმაში აბრძანებენ ღირსი მამის ნაწილებს და უკან აბრუნებენ მონასტერში. სამონასტრო კომპლექსის უძველესი ნაგებობაა ჯერ კიდევ წმინდა შიოს სიცოცხლეში 560-570-იან წლებში აშენებული წმინდა იოანე ნათლისმცემლის ეკლესია, რომლის ქვედა ნაწილი საგანგებოდ გაკაფულ კლდეშია ამოყვანილი. იოანე ნათლისმცემლის ეკლესიასა და შიოს სამწირველო ეკლესიას შორის გამყოფ თაღოვან კედელზე მხედრული წარწერაა, რომლის მიხედვითაც მონასტრის იმდროინდელ მესაკუთრეს გივი ამილახვარსა და მის მეუღლეს ბანგუას 1723 წელს განუახლებიათ შიოს საღდარი. ეკლესიის დასავლეთ კედელში შეისრულთაღიანი განიერი გასასვლელი, ხოლო მის თავზე სარკმელი გაუჭრიათ, რითიც სასაფლაო ეკლესია ნათლისმცემლის ეკლესიას დაუკავშირდა, როგორც მისი დასავლეთ მკლავის გაგრძელება. 1023 წლებში კათოლიკოსმა მელქისედეკ პირველმა ეკლესიაში გააკეთებინა კანკელი, რომელიც შედგება 4 მოჩუქურთმებული ფილისგან, რომელზეც რელიეფური გამოსახულებებია. ძველი აღთქმის სქემა ჯვარცმა წმინდა სიმეონ მესვეტე და მართა, წმინდა შიოსა და ევაგრეს შეხვედრა. ეს რელიეფები შუა საუკუნეების ქართული სკულპტურის საუკეთესო ნიმუშთა რიცხვს განეკუთვნება. ამჟამად ხელოვნების მუზეუმში ინახება.
იოანე ნათლისმცემლის ტაძრის სამხრეთით დგას სატრაპეზო, რომელიც თამარ მეფის ბრძანებით აუგიათ. აქ სამშენებლო სამი ფენა არის გამოკვეთილი. პირველი მათგანი მე-7, მე-8 საუკუნეებს განეკუთვნება. მომდევნო მე-12 საუკუნით თარიღდება, ხოლო უახლესი მე-17 საუკუნისაა. 2019 წელს ამ დარბაზს ჩაუტარდა რესტავრაცია, რომლის დროსაც ამ ადგილას აღმოჩნდა საკმაოდ ღრმა ჭა. სამწუხაროდ ამ ჭის შესახებ თუ რისთვის გამოიყენებოდა, ჯერჯერობით ცნობები არ მოგვეპოვება. ასევე თამარის დარბაზის ჩრდილოეთ კედელზე ამ ადგილას აღმოჩნდა რესტავრაციის დროს სამლოცველო საკურთხეველი. ხოლო ამავე ჩრდილოეთ კედლის მეორე თაღში აღმოჩნდა უძველესი ქვევრები. ჩემს უკან არის კიბეები, რომელიც გადის დერეფანში. ეს სწორედ ის დერეფანია, საიდანაც გავდივართ წმინდა შიოს მღვიმეში, სადაც წმინდანის საფლავია. იოანე ნათლისმცემლის ტაძრის აგების შემდეგ სიცოცხლის ბოლო წლები წმინდა შიო მონასტრის შუა ნაწილში მდებარე ბნელ მღვიმეში გაატარა და ანდერძის თანახმად აქვე დაიკრძალა. ამ მღვიმის ცენტრშია წმინდანის საფლავი. მღვიმე არის 11 მეტრი სიღრმის და მონასტრის შუა ნაწილში მდებარეობს. სატრაპეზოს აღმოსავლეთისა და დასავლეთის კედლები დანაწევრებულია ორსაფეხურიანი ღრმა უბეებით, რომლებშიც მე-11 საუკუნის სატრაპეზოს ნაშთებია. დასავლეთის კედელში გაჭრილია საფეხურებიანი ვიწრო გვირაბი, რომელიც მცირე ზომის ფრონტონიან კარიბჭეს უერთდება. აღმოსავლეთის კედელში გაკეთებულია ხვრელები წყლის მილებისათვის. ჩრდილოეთ კედლის მაგივრობა ასრულებს სატრაპეზოსა და შიოს საძვალეს შორის მდებარე ორსართულიანი კარიბჭე, სამლოცველოს თაღოვანი გასასვლელი, რომელზეც დაშენებულია აგურის კედელი. კედლები შელესილი და მოხატული ყოფილა. ფრაგმენტები შემორჩენილია აღმოსავლეთის ერთ-ერთი უბის თაღში. სატრაპეზოს ფასადები მორთულია დეკორატიული თაღებით. ნაგებობას ექვსრიგად ხერხისებურად დაწყობილი აგურის განიერი ლავგარდანი აქვს. დასავლეთით ფრონტონიანი მცირე ზომის კარიბჭეა, საიდანაც სატრაპეზოს დასავლეთ კედელში გაჭრილ გვირაბში შეიძლება შესვლა. შიომღვიმის სამონასტრო კომპლექსში ასევე შედის მღვიმეები, ანუ ქვაბები, რომლებსაც ვერები იყენებდნენ საცხოვრებლად და გასახიზნად. სხალტმის ქედის ფერდობზე 100-ზე მეტი მღვიმეა აღრიცხული, რომლებიც განლაგებულია მონასტრის მხარეს. ცნობილია, რომ ვერები თავდაპირველად იყენებდნენ მხოლოდ ბუნებრივად კლდეში ნაკვეთ გამოქვაბულებს, თუმცა მონასტრის კრებულის მატებასთან ერთად მოგვიანებით თავიანთი ხელითაც გამოუკვეთავთ ქვავები კლდეში. მღვიმეები გარკვეული სისტემით არის განლაგებული. შექმნილია რამდენიმე ჰორიზონტალური მწკრივი, თითოეულში 3-4 გამოქვაბულია. ერთ მწკრივში შემავალი გამოქვაბულები ერთმანეთისაგან დაკავშირებულია გვირაბისებრი ან აივნისებრი გასასვლელებით. ამჟამად ისინი ზოგან ჩანგრეულია და ერთი გამოქვაბულიდან მეორეში გადასვლა ვერ ხერხდება. ქვევიდან გამოქვაბულში ვერტიკალური გვირაბებით და ხის ასატანი კიბეებით ადიოდნენ. შიომღვიმის სამონასტრო კომპლექსიდან 1 კილომეტრის დაშორებით მთის წვერზე მდებარეობს ჯვრის სამაღლების ეკლესია, რომელიც აგებულია მე-11 საუკუნეში. ხოლო მოგვიანებით მე-17 საუკუნეში ტაძრისთვის მიუშენებიათ სამრეკლო. შიომღვიმის სამონასტრო კომპლექსში კიდევ ერთი გამორჩეული ტაძარია ჯვრის სამაღლების ეკლესია, სადაც უნიკალური ფრესკებია შემორჩენილი. მე-13 საუკუნის ტაძარი დგას იმ კლდოვან მთის წვერზე, რომელიც შიომღვიმის მონასტრის სამხრეთ-აღმოსავლეთი მხრიდან საზღვრავს. ამ ადგილიდან იშლება არაჩვეულებრივი ხედები, როგორც სხალტვის, ასევე მტკვრის მიმართულებით.
ჯვრის სამაღლების ეკლესია მეცამეტე საუკუნეში მთლიანად მოუხატავთ, თუმცა ტაძრის კედლებზე იკითხება უფრო ადრინდელი მოხატულობის კვალიც. დღეს ეს ფრესკები საკმაოდ მძიმე მდგომარეობაშია, მათი ძირითადი ნაწილი არის დაჩხაპნილი, ასევე ამოტვიფრულია საკუთარი სახელები, სხვადასხვა ციფრები, რაც უნდა მივაწეროთ საბჭოთა ეპოქას. საკურთხევლის კონქში გამოსახულია ვედრება. მეორე რეგისტრში 12 მოციქულის ნახევარფიგურებია. მესამე რიგში გამოსახულია ეკლესიის რვა მამა. სამხრეთის, ჩრდილოეთისა და დასავლეთის კედლებზე გამოსახულია ახალი აღთქმის სცენები. ხარება, შობა, მირქმა, ნათლისღება, ფერისცვალება, ლაზარეს აღდგინება, იერუსალიმში შესვლა, ჯვარცმა, ამაღლება და სულიწმინდის მოფენა. ასევე ტაძარში გვხვდება ცალკეულ წმინდანთა ფიგურები. ეკლესია რამდენიმეჯერ მოიხატა. დღეისათვის არსებული მხატვრობა მე-12 საუკუნით თარიღდება. იგი უძველესია შიომღვიმის მონასტრის შემორჩენილ მოხატულობათა შორის. ეს არის წყარობერის რემლები. მე-6 საუკუნეში, როდესაც მეფს წყალი არ ჰქონდათ, მონასტრის საძმოს მორჩილება იყო, რომ მტკვრიდან მოეტანათ საძმოსთვის წყალი. და ერთ-ერთი ბერი, როდესაც აღასრულებდა ამორჩილებას, უკვე მონასტრის ჭიშკართან მოსული დაეცა ეშმაკის მანქანებით და ეს წყალი გაუტყდა. შიომღვიმელმა კი იხილა ანგელოზი, რომელიც ამ ადგილას თავისი კვერთხით შეეხო მიწას და შიომღვიმელმა ეს ბერი ანუგეშა და უთხა, რომ მისი ცრემლები საფასურად აქ აღმოსცენდებოდა წყარო და მართლაც მე-6 საუკუნიდან ერთადერთი სასმელი წყალი, რომელიც ამ მიდამოებში არის ბერის ცრემლები. შუა საუკუნეების პერიოდში შიომღვიმის სამონასტრო კომპლექსი ერთ-ერთ მნიშვნელოვან საეკლესიო ცენტრს წარმოადგენდა. დავით აღმაშენებელი მღვიმელთა ერთგულებისა და თავდადებისათვის შიომღვიმის მიმართ განსაკუთრებული მზრუნველობით გამოირჩეოდა. დავითის მხარდაჭერით მონასტერი მნიშვნელოვნად გაძლიერდა. შიომღვიმე მე-6-დან მე-12 საუკუნის დასაწყისამდე კათოლიკოს პატრიარქის უშუალო მფარველობაში იმყოფებოდა. დავით აღმაშენებელმა იგი სამეფო საკუთრებად აქცია. აღორძინება მონასტრისა დაიწყო ღირსი დავით აღმაშენებლის დროს, როდესაც უკვე ძმობის რიცხვმა ღირსი შიოს პერიოდის ძმობის რაოდენობას გადააჭარბა. დავით აღმაშენებელმა საჭიროდ ჩათვალა, რომ მონასტრის გაძლიერებისათვის მონასტრისთვის შეეწირა მიწები, აღმოეჩინა დახმარება, აეშენებინა ახალი ტაძრები. 1123 წელს შირვანზე გალაშქრების წინ დავით აღმაშენებელმა მონასტერს დამოუკიდებლობა სასამართლოს შეუვალობა და დიდძალი ქონება უბოძა. საგანგებო ანდერძში მეფემ ხაზგასმით აღნიშნა, რომ მონასტრის ძირითადი საქმიანობა მხოლოდ მეფეთათვის ლოცვა და ღვთისმსახურება უნდა ყოფილიყო. სამეფო კარის მხარდაჭერითა და დახმარებით შიომღვიმე მძლავრ ფეოდალურ საეკლესიო სამეურნეო ორგანიზაციად იქცა. შიომღვიმის სამონასტრო კომპლექსი მართვაგამგეობის მხრივ მხოლოდ მეფის უზენაეს უფლებას ცნობდა. ეპარქიულად კი კათოლიკოს პატრიარქს ექვემდებარებოდა. მონასტერმა მხარი დაუჭირა მეფეს ურჩფეოდალებთან ბრძოლაში. დავით აღმაშენებელმა მადლიერების ნიშნად მონასტერში 1103-1133 წლებში ღვთისმშობლის მიძინების სახელობის დიდი ეკლესია ააგო. ღირსი არსენი ყალთოელის მიერ შედგენილი ჯულის კანონით დავით აღმაშენებელმა კათოლიკოს პატრიარქ იოანეს ხელმძღვანელობით ჩაატარა რუისურგუნის სისკრება, რომელიდანაც განკვეთეს უღირსი სასულიერო პირები. მათ შორის ერთ-ერთი იყო მოდესტოსი, რომელმაც მეფეს წინააღმდეგობა გაუწია და მისმა ძმამ ცაგანმა, რომელიც იყო კახეთის მთავარი, მეფეს ისარით შესროლა და მიქაელ მთავარანგელოზის მფარველობით მეფე გადაურჩა მტრისგან ნასროლისარს. როდესაც ზაგანი გამოიქცა, მეფე დავით აღმაშენებელს მონასტერში შეაფარა თავი და მონასტერმა ერთგულება გამოიჩინა მეფისა, შეიპყრო ზაგანი და ჩააბარა დავით აღმაშენებელს. სწორედ ამ ერთგულების გამო დავით აღმაშენებელი დიდად აფასებდა ამ მონასტერს. დავით აღმაშენებელმა განსაკუთრებული ანდერძის კი დაუწერა 1123 წელს ბრძოლაში წასვლის წინ შიომღვიმის მონასტერს.
სწორედ დავით აღმაშენებლის სურვილით შეიქმნა მონასტრის ხელახალი ტიპიკონი, რომელთაც საუკუნეების განმავლობაში მოღვაწეობდა შიომღვიმის მონასტერი. ღვთისმშობლის მიძინების ტაძარი იოანე ნათლისმცემლის ეკლესიის ჩრდილო-აღმოსავლეთით დგას. თავიდან ის ჩახაზული ჯვრის ტიპის გუმბათიანი ნაგებობა ყოფილა. 1614-1616 წლებში ირანელთა მიერ მონასტრის დარბევისას ღვთისმშობლის ეკლესია დაინგრა. 1668 წელს ფეოდალ გივი იოთამისე ამილახვარს თითქმის მთლიანად დანგრეული ტაძრის საძირკველზე ახალი ტაძარის სამნავიანი ბაზილიკა აუგია. მე-11 საუკუნიდან დაწყებული შიომღვიმის მონასტერი მრავალჯერ იქნა დარბეული მტერთა შემოსევებისას, თუმცა ხელახლა ხდებოდა მისი აღორძინება. 1678 და 1773 წლებში მონასტერი განუახლებიათ ზედგინიძე ამილახვართა გვარის წარმომადგენლებს, რომლებიც მონასტერზე მე-15 საუკუნიდან ზრუნავდნენ. დღეს შიომღვიმის სამონასტრო კომპლექსის ღვთისმშობლის მიძინების ტაძარში აღმოსავლეთ კედელთან, ამ ადგილას საკურთხევლის კიბესთან, არის მონასტრის ერთ-ერთი განმაახლებლის გივი ამილახვარის საფლავი. 1722-1726 წლებში ლეკების შემოსევების შედეგად ეკლესია კვლავ დაზიანდა. 1730-1733 წლებში გივი ანდუყაფარისზე ამილახვარმა ეკლესია ხელახლა შეაკეთა. 1890-იან წლებში ღვთისმშობლის მიძინების ტაძარი წმინდა ეპისკოპოსმა ალექსანდრე ოკროპირიძემ განაახლა. მე-19 საუკუნის ბოლოსა და მე-20 საუკუნის დასაწყისში წმინდა მღვდელმთავარმა ალექსანდრე ოქროპირიძემ განაახლა მონასტერი. მისი ინიციატივით შიომღვიმის სამონასტრო კომპლექსის ტაძრები მთლიანად მოიხატა, ასევე აიგო ბერებისთვის საცხოვრებელი სენაკები და აღდგა ძველი სამონასტრო მეურნეობა. შიომღვიმის სამონასტრო კომპლექსის ღვთისმშობლის მიძინების ტაძარში დღეს ყურადღებას იქცევს წმინდა მღვდელმთავრის მთლიანი გამოსახულება, ხატი, რომელზეც დატანილია წარწერა ყოვლად სამღვდელო ალექსანდრე აღმდგენელი შიომღვიმელის ლავრისა. და ამ ხატის წინ არის ალექსანდრე ოქროპირიძის საფლავიც. დავით აღმაშენებლის მიერ აგებული ტაძრიდან შემორჩენილია აღმოსავლეთის აფსიდი კონქითა და სამი სარკმლით, სამრეკლო და სადიაკვნე ძველი გადახურვით, გუმბათქვეშა ორი ბოძი და სამხრეთის კედლისაკენ გადასული თაღი, ფასადზე სამი ნახევარწრიული შვერილი აფსიდით. შიგნიდან დიდი ზომის მაღალ საკურთხეველს ეკვრის განიერი და ფართო ბემა. სამკვეთლო და სადიაკვნე ძირითადი სივრცისგან გამოყოფილია კედლით, რომელშიც გასასვლელებია გაჭრილი. დასავლეთით ნართექსია, ხოლო მის თავზე მონასტრის წინამძღვრის ოთახი, რომელიც ტაძარს სარკმლით უკავშირდება. შიგნით ტაძარი შელესილია და მოხატულია ზეთის საღებავებით. თამარის ეპოქაში შიომღვიმის მამულები გაიზარდა. 1202 წელს თამარის ნებითა და ანტონ ჭყონდიდელ მწიგნობართუხუცესის თაოსნობით სოფელს ხალტმიდან შიომღვიმეში წყალსადენი გაიყვანეს. ვილსადენის ტრასა თითქმის 2 კილომეტრზეა გადაჭიმული. თამარ მეფემ 1202 წელს დაავალა ანტონ ჭყონდიდელს მწიგნობართუხუცეს, რომ გამოიყვანა მონასტერში წყალი. სხალტბიდან მოხდა წყლის გამოყვანა თიხის მილებით, რომლებიც საუკუნების განმავლობაში მოედინებოდა. მე-14-მე-14 საუკუნეებში შიომღვიმეში მაღალ დონეზე იდგა სამეცნიერო მწიგნობრული მოღვაწეობა. მე-12 საუკუნეში შიომღვიმეში ცხოვრობდა გამოჩენილი ქართველი ფილოსოფოსი, მთარგმნელი და მეცნიერი არსენ იყალთოელი. ასევე აქ მოღვაწეობდა ცნობილი ისტორიკოსი ბასილი ვაჩესძე. ორიგინალური შრომების შედგენისა და თარგმნის გარდა შიომღვიმეში ფართოდ იყო გაჩაღებული გადამწერლობაც. მონასტერს მდიდარი ბიბლიოთეკა ჰქონია. 1804 წლის ცნობით წიგნების რაოდენობა 10 ურემზე ძლივს დაეტეოდა. მრავალი წიგნი ეტრატისა ყოფილა. დავით აღმაშენებლის დავალებით ამ მონასტერში ცხოვრობდა ღირსი არსენ იყალთოელი, რომელიც შემდგომ გადავიდა იყალთოში და იქ გარდაიცვალა. დაახლოებით 30 წლამდე მოღვაწეობდა ამ მონასტერში, აქვე თარგმნა მან დიდი რჯულის კანონი და დოგმატიკონი.
მეცამეტე მეთვრამეტე საუკუნეებში შიომღვიმის პოლიტიკური და ეკონომიკური მდგომარეობა დაქვეითდა. ქართლში ოსმალთა ბატონობისა და ხშირი ლეკიანობის გამო 1726 წელს შიომღვიმე მთლიანად დაიცალა. სამონასტრო კომპლექსს სხვადასხვა დროს დაუნდობლად დარბევდნენ და აოხრებდნენ ყიზილბაშები, თურქსელჩუკები, ხვარაზმელები. 1393 წელს მონასტერი თემურლენგმა აიყო და ააოხრა. 1614-1616 წლებში საქართველოში შაჰაბასის შემოსევისას მონასტერი კვლავ განადგურდა. მტრის მრავალჯერ შემოსევის შედეგად შიომღვიმე საბოლოოდ დაეცა და დაუძლურდა. მართალია მონასტრის საკეთილდღეოდ კვლავ იღწოდნენ ქართველი მეფეები, მათ შორის ეგრეკლე მეორე და გიორგი მეთორმეტე და სხვა სასულიერო პირები, მაგრამ მონასტრის ძლიერება აღარ აღმდგარა. აღსანიშნავია წმინდა მღვდელმოწამე ნეოფიტე ურბნელის ღვაწლი, რომელმაც საქართველოში მეშვიდე საუკუნეში არაბთა ლაშქართან ერთად დაარბია მთლიანად ქართლი, დაარბია სომხეთი, მივიდა მარგვეთამდე, ხოლო უკან დაბრუნების შემდეგ, როდესაც შეამჩნია კლდეში გამოკვეთილი მღვიმეები და ტაძრები, მათმა სარდალმა მოინდომა, რომ დაერბია ეს მონასტერიც. როდესაც მათ მოინდომეს მტკვრის გადმოლახვა, ეს მათთვის შეუძლებელი აღმოჩნდა და ტყვედ ჩავარდნილი ერთ-ერთი ქართველისაგან მათ შეიტყვეს, რომ ამ ადგილზე მოღვაწეობდნენ ქრისტიანი მამები. მათ გადაწყვიტეს, რომ საგანძური ამოეტანათ და მოერთმიათ მონასტრისათვის. ამისთვის წამოვიდა წმინდა მღვდელმოწამე ნეოფიტე ურბნელი თავის ორ მოწაფესთან ერთად და როდესაც მოდიოდა მონასტერთან, მან შენიშნა ანგელოზთა დასი ღირს მამა შიომღვიმელთან ერთად, რომელიც ისავდა მონასტერს. მან გადაწყვიტა, რომ მიიღო ქრისტიანობა, დარჩენილიყო მონასტერში და აქვე მოღვაწეო. რაც მან განახორციელა, როდესაც მოინათლა, მას ნეოფიტე ახალნერგი უწოდეს სახელად, შემდგომში ის გახდა ურბნისის ეპისკოპოსი, ებრძოდა ცეცხლთაყვანისმცემლებს, კერპთმსახურებს და ამის გამო მათ ქვებით ჩაქოლეს, შემდეგ გადმოასვენეს და დაკრძალეს შიომღვიმის მონასტერში. მე-14 საუკუნიდან შიომღვიმეს ყველა პრივილეგია გაუუქმდა. ეპარქიულად სამთავისის საეპისკოპოსოს დაექვემდებარა. სამთავნელ ეპისკოპოსს ზოგჯერ შიომღვიმის წინამძღვრის თანამდებობაც ეკავა. აღმოსავლეთ საქართველოს რუსეთთან შეერთების შემდეგ შიომღვიმე 1811-1822 წლებში ადმინისტრაციულად ქვათახევის, 1822-1887 წლებში კი თბილისის ფერისცვალების მონასტერს შეუერთეს. მე-19 საუკუნის 60-იანი წლებისთვის შიომღვიმე ფეოდალური ორგანიზაციის სახით აღარ არსებობდა. ის საკულტო დაწესებულებად დარჩა. შიომღვიმეს 1887 წლიდან დამოუკიდებელი ადმინისტრაციული სასულიერო მმართველობის უფლება მიეცა. საქართველოში კომუნისტური რეჟიმის დამყარების შემდეგ უკვე მონასტერში ძმობის რიცხვის საგრძნობლად შემცირდა. ერთ-ერთი წინამძღვარი ამ პერიოდში მონასტრის იყო შემდგომში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ეფრემ სიდამონიძე, რომელიც წინამძღვრად დანიშნა კათოლიკოს პატრიარქმა ამბროსი ხელაიამ. მის შემდეგ მონასტერს წინამძღვრობდა არქიმანდრიტი სესუხიშვილი, რომელიც წლების განმავლობაში მოღვაწეობდა ამ მონასტერში. მონასტერში კომუნისტური რეჟიმის პერიოდში გაიხსნა მუზეუმი. ამ პერიოდში უკვე აქ აღარ ხდებოდა ღვთისმსახურების აღსრულება. მე-14 საუკუნეში გიორგი ბრწყინვალემ შიომღვიმე მეფისადმი თავდადებისათვის ერთ-ერთ დიდგვაროვან ფეოდალს ზედგინიძე ამილახვარს გადასცა საკუთრებად. აქედან მოყოლებული მე-19 საუკუნის პირველ ათეულ წლებამდე მონასტერი ამილახვართა საგვარეულო საძვალედ ითვლება. ამილახვართა სახლის წევრები ბერ მონაზვნებადაც აღიკვეცებოდნენ. ისინი როგორც მეპატრონეები მე-18 საუკუნემდე მონასტრის თავდადებულ მშენებლებადაც გვევლინებიან. მისი უწმინდესობის აღსაყდრების შემდეგ უკვე 80-იანი წლებიდანვე იწყებს პატრიარქი ამ მონასტრის აღორძინებაზე ზრუნვას. 1988 წლიდან უკვე იხსნება მონასტერი. დღესდღეობით მონასტერში ცხოვრობს 21 სასულიერო პირი სხვადასხვა იერარქიის. ტიპიკონი ესეთია: 4 საათზე შუაღამით იწყება შუაღამიანი, სადაც სისხლის ლოცვები. 4-ის ნახევრისთვის არის პარაკლისი წმინდა შიოს საფლავზე. 6 საათისთვის იწყება წუხრის ლოცვა. მორჩილებები სხვადასხვაგვარია. ზამთრობით ამ პერიოდში ძირითადად შეშას მიმარაგებთ, სანთლებს ვაკეთებთ, ზოგი ხატებს, ზოგი ფსკნილებს ქსოვს.
არის სატაძრო მორჩილებებიც, ასევე ტაძრის დალაგება, ეზოს გასუფთავება. მონასტრის წევრები აქტიურად ვარ ჩართულები მონასტრის აღდგენით სამუშაოებში, რომელიც მიმდინარეობს ძეგლთა დაცვის სააგენტოს ზედამხედველობით.